Михаил Саакашвилис მდგომარეობა ყოველდღიურად მძიმდება. მესამე პრეზიდენტი უკვე 80 კილოს იწონის და მარცხენა ხელი მთლიანად გაჩერებული აქვს. ეს არის ცნობები, რომელიც მნახველებმა კლინიკიდან გამოიტანეს. მესამე პრეზიდენტი დღეს გამოკვლევებზე ხავდათ გადაყვანილი და მოგვიანებით ისევ მიმამეთში დააბრუნეს. ეს ისე მოხდა, რომ ოჯახმა არაფერი იცოდა. ჩვენი კორესპონდენტი გვანცა გავაშელი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებს მოგვიყვება. გვანცა. ის პირველ ნახევარში მიხეილ სააკაშვილი კლინიკა ვივამედიდან რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ამის მიზეზი გახდა ის, რომ სააკაშვილს აქვს ახალი ჩივილები, როგორც მიხეილ სააკაშვილის დედამ განაცხადა. პაციენტს მარცხენა ხელი აქვს პარალიზებული და დასჭირდა დამატებითი კვლევების ჩატარება, რისი განხორციელებაც კლინიკა ვივამედში ვერ მოხერხდა. ეს კი კლინიკის ადმინისტრაცია მახსნა ტექნიკური მიზეზებით, ის რომ პრობლემა იყო გარკვეულწილად და ამის გამო გადაიყვანეს იგი რესპუბლიკურ საავადმყოფოში. რამდენიმე საათიანი პროცედურის შემდეგ იგი ისევ დააბრუნეს კლინიკა ვივამედში. გიული ალასანია აცხადებს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ არის მძიმე, ყოველდღიურად მას აქვს ახალი ჩივილები და ასევე გრძელდება წონაში კლების პროცესი, რაც აქამდე ვერ ახსნეს ექიმება, თუ რით არის გამოწვეული, ის რომ სააკაშვილი ყოველდღიურად იკლებს წონაში და ასევე ყოველდღიურად აქვს მაღალი ტემპერატურა. დღეს იყო რესპუბლიკურში გადაყვანილი, გადაუღეს ეს ხელი მარცხენა, რაც მითხრა, ძალიან მოკლედ. ფაქტიურად ეს მდგომარეობაში იყო, საერთოდ ვეღარ ხმარობს და ეს აქაც მოტეხილი არ ქონია, არავითარი პრობლემა არ ყოფილა და აი აქ დაეწყო პასუხი, იქნება მგონი ორშაბათს, აი ეს მითხრა კიდე. საერთოდ არის, მე რომ მკითხოთ, ძალიან ძიმე მდგომარეობა, იმიტომ რომ ეხლა ლამის 38 ქონდა სიცხები, უფრო არ შეიძლება მარტიდან დაწყებული ადამიანს სულ აქ სიცხები და აქ მაღალი სიცხეები, ეს არ არის 37. მიხეილ სააკაშვილის კვლევების დასრულების შემდეგ პაციენტთან იმყოფებოდა გრიგოლ ვაშაძე. მან თქვა, რომ გაოგნებულია იმ სურათით, რომელიც დახვდა პალატაში. პოლიტიკოსი აცხადებს, რომ საკმაოდ გაუარესებულია სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. გრიგოლ ვაშაძე საკმაოდ ხშირად ნახულობს მიხეილ სააკაშვილს და ამბობს, რომ ბოლო პერიოდში თვალნათლივ ჩანს, რომ პაციენტმა დაიკლო მკვეთრად წონაში. იგი ასევე მოუწოდებს და მიმართავს ქართული ოცნების დეპუტატებს, რომ თუმცა არ შეერათ მიხეილ სააკაშვილის ახლობლებისა და ექიმების განცხადების, თავად შევიდნენ სააკაშვილთან პალატაში და ნახონ საკუთარი თვალი თუ რა მდგომარეობაშია ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. გამოხმარი არის აბსოლუტურად, აი არც კუნთები აქვს, არაფერი. დედისაფალს გეპცებით, სიმართლეს გეუბნებით. ყველაფერი ტკივა. კუნთების ატროფიისთვის მასაჟისტი უნდა მოიყვანოთ. მასაჟისტი ვერ ეკარება, იმიტომ რომ ყველაფერი ტკივა. ვერ გავიგე კაცო, ეს ქართული ოცნების ლიდერშიპი რო დაგვცინის და იძახის რო აგერება ეს მაგის სააკაშვილის ისინი ამ პანიკას ტეხავენ და ლუშულო პარლამენტის წევრები ხარ, გავიგე რომ არ ხართ ევროპელი პოლიტიკოსები, მაგრამ პარლამენტის წევრები თუ არ ხართ ქრისტიანები, ხო ხართ? შემოდი და ნახეთ ეს ადამიანები რა თუ დამას ნობელის პრემიის ლაურეატების ჩამოყვანა. მიხეილ სააკაშვილის საქმეზე ჩანიშნული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა კი უკვე დასკვნით ეტაპზეა. მომდევნო კვირის ბოლოს გავიგებთ, თუ რას დაწერენ ქართველი და უცხოელი სპეციალისტები და რა დიაგნოზებს დასვამენ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. პირველადი ინფორმაციით ექიმები ამბობენ, რომ 14 სხვადასხვა დიაგნოზი აქვს სააკაშვილს, მათი დიდი ნაწილი კი იმდენად მძიმეა, რომ ადვოკატებს ექნებათ სასჯელის გაუქმების შუამდგომლობის დაყენების საფუძველი.